Прокуратурისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის პროექტები მთავრობა მოიწონა და პარლამენტს გადააგზავნა. ჯერჯერობით უცნობია, როდის დაიწყება საკითხებზე მსჯელობა საკანონმდებლო ორგანოში, თუმცა უკვე ცნობილია, რომ უწყებების რეფორმებთან დაკავშირებით შენიშვნები აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს. რამდენიმე წუთში ჩვენ პირდაპირ ეთერში იუსტიციის მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ბარამიძე შემოგვიერთდება. მანამდე კი ჩვენს კითხვებს არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი სოფო ვერძეული უპასუხებს. საღამოშვიდობისა სოფო, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, აღმოჩნდებს. სოფო, რა არის ძირითადი, რაც თქვენთვის მიუღებელია მთავრობის მიერ მოწონებულ პროექტებში? მოდით ასე დავყოთ. პირველი, შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმაში რა არის თქვენთვის მიუღებელი? კი ბატონო, შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმა და ის უნდა ყოფილიყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ფართომასშტაბიანი რეფორმა ბოლო წლების განმავლობაში. სამართალდამცავ სისტემას დღეს არაერთი გამოწვევა აქვს და არაერთი ინსტიტუციური პრობლემა და ხარვეზია ამ ორგანოების საქმიანობაში. ამიტომაც ველოდით, რომ ის რეფორმა, რომლის ინიციირებაც მოხდა გასული წლის ბოლოს, იქნებოდა მართლაც ფართომასშტაბიანი და ყველა იმ პრობლემას მოიცავდა, რომელიც პოლიციის საქმიანობას უკავშირდება. კონკრეტულად რას გულისხმობთ ამ ფართომასშტაბიანობაში? დღეს შეგვიძლია ვთქვათ არაერთი პრობლემა, არაერთი სისტემური ხარვეზი, რომელიც პოლიციას უკავშირდება. ეს არის დაწყებული პოლიტიზირების პრობლემიდან და გაგრძელებული პასუხისგებლობის სისტემის არაეფექტურობით და თქვენიცით და მაყურებლისთვის ცნობილია პრობლემები, რომელიც უკავშირდება პოლიციელების მიერ სავარაუდოდ ჩადენილი დანაშაულების ეფექტური გამოძიების პრობლემას. არსებობს პრობლემები საპოლიციო პრევენციული ღონისძიებების მიმართულებით, არსებობს გენერალურ ინსპექციებთან დაკავშირებული პრობლემა და არსებობს ზოგადად სისტემის პოლიტიზირების და პოლიტიკური გავლენების რისკებთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც ამ რეფორმას წესით უნდა მოეწონა. თუმცა როგორც ჩვენთვის ცნობილია და როგორც აღმოჩნდა იმ კონცეფციის მიხედვით, რომელიც მთავრობამ მოამზადა და რომლის პრეზენტაციაც რამდენიმე დღის წინ მოხდა, ამ რეფორმის ფარგლებში მხოლოდ გათვალისწინებულია უსაფრთხოების სამსახურების გამოყოფა შინაგან საქმეთა სამინისტროდან და სხვა ინსტიტუციური თუ სხვა ფუნდამენტური ძირეული პრობლემები, რომელიც პოლიციას უკავშირდება, სამწუხაროდ ამ რეფორმის ფარგლებში არ მოხდა. სოფო, თავიდან გაცხადებული იყო, რომ რეფორმის კონცეფციის შემუშავებაში ჩართული იქნებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები. დაგიკავშირდნენ თქვენ თუ არა იმისთვის, რომ მონაწილეობა მიიღოთ ამ კონცეფციის შემუშავებაში? ორი სიტყვით ვეცდები, რომ ახსნა ის პროცესი, რომელსაც ადგილი ჰქონდა 2015 წლის დასაწყისიდან, მას შემდეგ რაც ამ რეფორმის შესახებ გახდა ცნობილი. ამ რეფორმის წარმართვა დაევალა კრიზისების საბჭოს, რომელმაც გამართა პირველი სამუშაო შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ეს იყო გაცნობით ხასიათის. სამწუხაროდ ამ ერთი შეხვედრის შემდეგ არანაირი კომუნიკაცია ჩვენსა და კრიზისების საბჭოს შორის, რომელიც იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის წარმართველი უწყება, არ ყოფილა. პირველი შეხვედრაც იყო აბსოლუტურად გაცნობითი ხასიათის და იქ კონცეფტუალურ საკითხებზე მსჯელობა არ ყოფილა. ის კონცეფცია და კანონ პროექტი, რომლის პრეზენტაციაც დღეს მთავრობის ხდომაზე მოხდა, მომზადდა იმ სამუშაო ჯგუფის მიღმა, რომელშიც არასამთავრობო ორგანიზაციები, აკადემიური წრეები და ექსპერტები მონაწილეობდნენ. სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ რეფორმის საწყისი ეტაპიდანვე ეს პროცესი ხასიათდებოდა საკმაოდ არაორგანიზებულობით, ღიაობის და ჩართულობის პრობლემა ნამდვილად იყო, რამაც საბოლოო ჯამში პრინციპში ასახვა პოვა მთლიანად რეფორმის ხარისხზე და შინაარსზე. ის, რომ დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ რეფორმის მიღმა დარჩა არაერთი სისტემური პრობლემა, უკავშირდება ზუსტად იმას, რომ რეფორმის საწყის ეტაპზე ხელისუფლებამ არ გამოთქვა მზადყოფნა, რომ ჩვენთან ერთად გაეაზრებინა ის სისტემური პრობლემები, რომელიც პოლიციას საქმიანობას უკავშირდება. ამიტომ აღმოჩნდა, რომ რეფორმა, რომელიც მივიღეთ, არის უფრო მეტად ფრაგმენტული და არასისტემური, ვიდრე ამას მოუველოდით და ვიდრე ამის იმედი იქნებოდა. ეს ალბათ გამოიწვია იმანაც, რომ სადისკუსიო სივრცე მსჯელობის შესაძლებლობა კრიზისების საბჭოს ფორმატში არ ყოფილა. გარდა ამისა, ჩვენთვის დღემდე არის უცნობი ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც აუცილებელი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმისთვის, როგორიც არის მაგალითად ამ უწყებაში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა. დღეს ოფიციალურად სამინისტრო არასაჯაროვებს ადამიანური რესურსის რაოდენობას სამ უწყებაში. ასევე ჩვენთვის უცნობია არაერთი დებულება, რომელიც არეგულირებს მაგალითად უსაფრთხოების სამსახურების საქმიანობას და ფუნქციებს. ამ პირობებში ალბათ რთულიც იქნებოდა ჩვენი მონაწილეობა, სათანადოდ ყოფილიყო უზრუნველ ყოფილი, თუმცა ალბათ უფრო მეტი იყო მოლოდინი ამ პროცესის მიმართ საწყის ეტაპზე. გასაგებია, სოფო, მთავრობის პოზიცია არის, რომ ამ რეფორმებით მოხდება უწყებების უფრო მეტად დეპოლიტიზება. თქვენ რაზე დაყნობით ფიქრობთ, რომ ეს ასე ნამდვილად არ იქნება?
უსაფრთხოების სამსახურების შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოყოფა ნამდვილად არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც მართლა იყო წლების განმავლობაში რეკომენდაცია სახელმწიფოს და ხელისუფლების მიმართ. თუმცა მხოლოდ ამგვარი ტექნიკური გამიჯვნა უსაფრთხოების სამსახურების შინაგან საქმეთა სამინისტროდან არ არის საკმარისი. ჩვენ ისევ პრობლემად გვრჩება ის, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი, როგორც ქვეყნის პირველი პოლიციელი, ის ამავე დროს არის პოლიტიკური თანამდებობის პირი და კონკრეტული პოლიტიკური გუნდის წევრი, ინარჩუნებს გავლენებს საპოლიციო სამსახურების საქმიანობაზე, მას აქვს უფლებამოსილება გავლენა იქონიოს კონკრეტულ საპოლიციო ღონისძიებებზე ქვეყანაში. ეს ნიშნავს იმას, რომ პოლიციის საქმიანობა ქვეყანაში ისევ არ არის დაცული პოლიტიკური ფიგურების ზეგავლენისგან და ეს არის ინსტიტუციური პრობლემა, ეს არ არის სუბიექტური ან ფაქტობრივი პრაქტიკული პრობლემა, ეს არის ინსტიტუციური პრობლემა, რომელსაც განაპირობებს ჩვენი კანონმდებლობა. დღეს პოლიციის სამსახურები შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიტიკური ხელმძღვანელობისგან არ არიან დისტანცირებული და ზუსტად ეს განაპირობებს იმას, რომ პოლიციის საქმიანობაში ძალიან მაღალია პოლიტიკური თანამდებობის პირების და პოლიტიკური ხელისუფლების მონაწილეობა. გარდა ამისა, უსაფრთხოების სამსახურების გამოყოფა ცხადია არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ის კონცეფცია, რომელიც არის შემოთავაზებული, ვერ აზღვევს იმას, რომ უსაფრთხოების სამსახურის როლი, რომელიც დღეს ცნობილია, რომ არის საკმაოდ მაღალი მართველობის სფეროს თუ საზოგადოებრივი კონტროლის მიმართულებით, ეს რაიმენაირად შემცირდება. ამიტომ ამ კონცეფციაში ამის არანაირი ნიშანი არ არის. ჩვენ მაგალითად არ ვიცით უსაფრთხოების სამსახურებში დასაქმებული პირების რაოდენობა. ჩვენ არ ვიცით მათი ფუნქციური დატვირთვა, ჩვენ არ ვიცით სინამდვილეში რა საქმიანობენ ისინი. ამ პირობებში რა თქმა უნდა ძლიერდება ეჭვები, რომ ინტერესის და პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში უსაფრთხოების სამსახურების გამოყენება შეიძლება პოლიტიკური ნიშნით მოხდეს. პროკურატურის რეფორმაზე. აი თუნდაც მაგალითად რომ ავიღოთ მთავარი პროკურორის დანიშნვისა და გათავისუფლების წესი. დიახ. პროკურატურის რეფორმის პროცესი მიმდინარეობდა განსხვავებულ ფორმატში, მას უძღვებოდა იუსტიციის სამინისტროსთან არსებული უწყებათა შორის საბჭო, რომელმაც მოამზადა მთავარი პროკურორის შერჩევა დანიშნვის რეფორმის კონცეფცია. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივებია კონცეფციით შემოთავაზებული, მათ შორის საპროკურორო საბჭოს შექმნა, რომელიც ნამდვილად არის პოზიტიური ინიციატივა და ალბათ ამ საპროკურორო საბჭოს გაძლიერება იქნება მნიშვნელოვანი მომავალშიც. მნიშვნელოვანია ისიც, რომ საკანონმდებლო ორგანოს მონაწილეობა შემოდის მთავარი პროკურორის დანიშნვის პროცესში, რომელიც დღეს ასე არ არის. დღეს მთავარი პროკურორის დანიშნვა მხოლოდ აღმასრულებელი ორგანოს და ორი პოლიტიკური ფიგურის, იუსტიციის მინისტრის და პრემიერ-მინისტრის ხელშია თავმოყრილი. ამიტომ ეს რა თქმა უნდა პრობლემა, ამ მხრივ პარლამენტის მონაწილეობა იქნება დადებითი, თუმცა არის რამდენიმე საკითხი, რომ დღეს არსებულ სისტემაში არსებული პრობლემა, რომელსაც შემოთავაზებული კონცეფციაც ალბათ სრულად ვერ პასუხობს. ეს არის ერთი ის, რომ პირველადი ნომინირების უფლება კანდიდატურის, ვინ იქნება მთავარი პროკურორი, ამის უფლება ისევ რჩება პოლიტიკური თანამდებობის პირს, კერძოდ იუსტიციის მინისტრს. მიუხედავად იმისა, შემდგომ რა პროცედურები მოყვება, ამას ალბათ უნდა ითქვას, რომ პოლიტიკური ფიგურის მიერ კანდიდატურის ნომინირება არ უწყობს ხელს იმას, რომ მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი იყოს უფრო მეტად პროფესიული, ვიდრე პოლიტიკური. გარდა ამისა, ის, რომ ამ პროცესში მონაწილეობს მთავრობა და საპარლამენტო უმრავლესობა მხოლოდ და გადაწყვეტილება მხოლოდ უმრავლესობის მიერ მიიღება, ალბათ მიუთითებს იმაზე, რომ ამ პროცესზე ზეგავლენის შესაძლებლობა მხოლოდ არჩევნებში გამარჯვებულ პოლიტიკურ ძალას ექნება. სხვა არასახელისუფლო პოლიტიკური ჯგუფების გავლენები ამ პროცესზე იქნება მინიმალური, რაც რა თქმა უნდა არ არის სასურველი. საერთო ჯამში, რომ ვთქვათ, მთელი ამ რეფორმის არსი იყო ის, რომ პროკურატურა დისტანცირებულიყო იმ პოლიტიკური პროცესებისგან, რაც ქვეყანაში ვითარდება, ყოფილიყო დაცული პოლიტიკური გავლენებისგან და ამისთვის მთავარი პროკურორის შერჩევა დანიშნვის პროცესი ნამდვილად არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. თუმცა პროკურატურის რეფორმისთვის ეს არ არის ერთადერთი საკითხი, არის არაერთი სტრუქტურული საკითხი, მათ შორის ინდივიდუალური პროკურორების გაძლიერების საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა გახდეს პროკურატურის შემდგომი რეფორმირების თემა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა სოფო, იმისთვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. სოფო ვერძეული, იურისტი, საუბრობდა მომბის პირდაპირ ეთერში.